სტუდიაში ჩემთან ერთად უკვე არის ლექსო ალექსიშვილი. მასთან ერთად განვიხილავთ, რას ნიშნავს ის ფაქტი, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა უცვლელი დატოვა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, მაშინ როცა ღიად საუბრობს საქართველოს თითქმის ყველა სავაჭრო პარტნიორთან მიმართებით დადებით ტენდენციებზე და რეგიონის ისევე როგორც გლობალური პროგნოზის ზრდის. ლექსო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა. რა ხდება დადგა შიდა ფაქტორების განხილვის დრო, იმიტომ რომ გარე ფაქტორებთან მიმართებით აშკარად დადებით ტენდენციებზე საუბრობს სავალუტო ფონდი, თუმცა საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკური ზრდის პროგნოზი უცვლელს ტოვებს, რა ხდება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თუ კი შევხედავთ ჩვენ ანალიზს, რომელიც წარმოადგინა სავალუტო ფონდმა, მე ვფიქრობ ძალიან მკაფიოა შემდეგი: ის რომ საგარეო ვითარება საქართველოს გარშემო მეტნაკლებად იცვლება, ეს კიდევ არ გვაძლევს საფუძველს იმისას, რომ ვთქვათ, რომ კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი, როგორც არის მაგალითად აზერბაიჯანი, მაინც რეცესიაშია, ხო, მიმდინარე წელი ექნება დაახლოებით -1% მთლიან შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელში, ან შემცირება ექნება ეკონომიკაში. თუ ჩვენ შევადარებთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, საქართველოს მდგომარეობას ვერ შევაფასებთ როგორც ცუდს, ნამდვილად პირიქით, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მიმდინარე წელი საქართველოსთვის იქნება ნორმალური ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ რომ 3-5%-იანი ზრდა დაფიქსირდება ეკონომიკაში. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ საქართველოს ეკონომიკამ, საქართველოს მოსახლეობამ იგრძნოს ეკონომიკური ეფექტები და გაიზარდოს დასაქმების მაჩვენებელი, მოხდეს მისი გამდიდრება მთლიანობაში, ბუნებრივია ჩვენ 3-5% ანი ზრდა ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნება დამაკმაყოფილებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება გრძელვადი ამ პერიოდში მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება მეორე უკვე მოსახლეობის და მოქალაქეების კეთილდღეობას. ნინო კვინტრაძის ჩარტოში ჩვენ მოვისმინეთ ფრანსუა პეშოს განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ინვესტიციები იქნება საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკის ზრდის მთავარი მამოძრავებელი და იმისთვის, რომ 3-5%-იან ზრდას მიმახციოთ, როგორც ამას საერთაშორისო სავალუტო ფონდი ვარაუდობს, ქვეყანაში უნდა შემოვიდეს დიდი რაოდენობით ინვესტიციები. მოდით ახლა შევხედოთ ამ კუთხით იმ დაგეგმილ რეფორმებს, რომლებსაც მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდიც მხარს უჭერს. მე ვგულისხმობ იმ რეფორმებზე, რომლებსაც ყველაზე ხშირად საუბრობს მათ შორის მთავრობაც. ეს არის კაპიტალის ბაზრის განვითარება, ეს არის საპენსიო რეფორმა, ეს არის დეპოზიტების დაზღვევის, დეპოზიტების დაზღვევა, საპენსიო რეფორმა, დეპოზიტების დაზღვევა ყველაზე ხშირად გვესმის და მეთანხმებით ალბათ ბოლო პერიოდის განმავლობაში. თუ ჩვენი ამოსავალი არის სწრაფი და მაღალი ეკონომიკური ზრდა, როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ იმ რეფორმებს, რომლებიც ცალსახად ზრდის წნეხს კერძო სექტორზე? რა თქმა უნდა, სულად ვიზიარებ თქვენს პათოსს და მოსაზრებებს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მოდით ჯერ ის გავაანალიზოთ, რამ შეუწყო ხელი თუნდაც ის, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით დღეს საქართველოს ეკონომიკა მეტნაკლებად არის უკეთეს მდგომარეობაში ვიდრე სხვები. პირველ რიგში ეს ეხება იმას, რომ ჩვენთან ერთი, რომ ბიზნეს გარემო არის გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში ვიდრე ეს არის მეზობელ ქვეყნებში, ეს უნდა აღიაროთ და ავსახოთ ყველა ვარიანტში, ეს ცალსახად ასე არის. მდგომარეობა ეკონომიკური რეგულაციების თვალსაზრისით საქართველოში არის გაცილებით უკეთ ვიდრე რეგიონში. მეორე, ეს არის ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული მოქნილი სავალუტო რეჟიმები, რომელიც ბუნებრივია რეჟიმი, რომელმაც თავისთავად ხელი შეუწყო იმას, რომ ჩვენთან არსებული გლობალურად არსებული რეცესიური პროცესები საქართველოში გაცილებით უფრო სწრაფად და ეფექტურად დაიძლია, და ეს ფაქტია და ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არის ძალიან დადებითი მოვლენა. ის ასევე, რომ რეგულაციებთან ერთად საქართველოში საგადასახადო წნეხი და საგადასახადო გარემო მეტნაკლებად არის უკეთესი, თუ ჩვენ ამ შემთხვევაში გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ადმინისტრაციაში არსებული პრობლემები ნელ-ნელა დაძლევის მიმართულებით ის კი არსებობს კიდევ პრობლემები, რა თქმა უნდა, და ეს აუცილებლად უნდა დაიძლოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენთან ინვესტიციების შემოსვლაზე საუბარი არ იქნება. მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ეკონომიკური საგადასახადო პოლიტიკის თვალსაზრისით მდგომარეობა არის ცალსახად კარგი, იმიტომ რომ იმ გადაწყვეტილებებმა, რომელიც იქნა მიღებული მათ შორის მოგების გადასახადის სახით, მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი სასურველი გარემოს შექმნას ბიზნესისთვის.
და ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია და პლუს ასევე ამას ემატება მთავრობის მიერ აბსოლუტურად სწორად განხორციელებული პოლიტიკა, რომელიც ეხება საგარეო ეკონომიკურ პოლიტიკას, ეხება თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებს, ამ შემთხვევაში როგორც ევროპასთან, ისე ახლა უკვე ჩინეთთან და მე იმედი მაქვს, რომ გაჟღერებული ტენდენციის შესახებ, რომ ეს პროცესი გაგრძელდება, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ამერიკას მიუვარდეთ, უამრავი სხვა ქვეყანა, რომელიც წარმოგვიდგენია, ჩვენი წარმოდგენით, რომ არის განვითარებადი ქვეყანა, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც კი, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ისინი მათთან ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება შევძლოთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიდეთ დიდ ბაზრებზე. საქართველოს არის პატარა ქვეყანა და პატარა ქვეყანას აუცილებლად ჭირდება დიდი სივრცეები, დიდი ბაზარი იმისთვის, რომ ეკონომიკა განავითაროს და შესაბამისად მომხიბლავი საინვესტიციო გარემო შექმნას. ეს არის აუცილებელი. ამიტომ ამ კუთხით თუ ჩვენ შევხედავთ, პოზიტიური პროცესები მიდის წელს. მაგრამ მაინც არ პასუხობთ ჩემ კითხვას. მაგრამ ეხა გადავალთ თქვენ კითხვაზე, იმიტომ რომ ბუნებრივია, ჩვენ შეიძლება ქონდეს თავისუფალი ბაზარი და დიდი სივრცეები, ამ შემთხვევაში ჩინეთის, ევროპის ან ინდოეთის ან სხვა ასეთი ქვეყნების სახით, მაგრამ რა უნდა გავიტანოთ ამ ბაზარზე? თალსახად გება შეკითხვა და ბუნებრივია, თუ ამ შეკითხვას უპასუხოთ, გება საკითხი, რომ საქართველოს უნდა იყოს კონკურენტუნარიანი გარემო იმისთვის, რომ ვაწარმოოთ ისეთი ტიპის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ გარეთ გავიტანთ. შეიძლება ეს იყოს პროდუქტი, შეიძლება ეს იყოს სერვისი, ამას საბოლოო ჯამში ბაზარი თვითონ დაადგენს, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენთან უნდა გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა. ამისთვის დიდი ეს არ ჭირდება ამას, რა ქვია, ეკონომისტობა და დიდი ცოდნები, რომ ინვესტიცია არის ერთადერთი გამოსავალი. ინვესტიცია და საინვესტიციო გარემო არის ერთადერთი აუცილებელი პირობა ამისთვის. რა უშლის ხელს დღეს საქართველოში ინვესტიციების უფრო მნიშვნელოვნად შემოსვლას? ეს გახლავთ როგორც სტრუქტურული საკითხები, მათ შორის მაგალითად ინსტიტუციონალური თემატიკა, როგორც ეხება მათ შორის მაგალითად ისეც, როგორც არის სასამართლო სისტემა. თუ საქართველოში სასამართლო სისტემა, კომერციული არბიტრაჟი არ იქნება მაღალ დონეზე აყვანილი და არ იქნება შიში იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაც უცხოელან ადგილობრივ ინვესტორს დაჩაგრავს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ აქვს გავლენა სასამართლოზე, ბუნებრივია საქართველოში ვერ იქნება საინვესტიციო გარემო კარგი. მცირე რეპლიკის სახით მინდა უბრალოდ ვთქვა და შემისწორეთ, თუ თქვენ სხვა შეთაბეჭდილება გრჩებათ, რომ მაგალითად თქვენ ახსენეთ, რომ საგადასახადო კუთხით, ესე ვთქვათ, კარგი მდგომარეობა გვაქვს, ხო? ამას რეიტინგებიც აჩვენებს, საკმაოდ კარგი პოზიციები გვაქვს საერთაშორისო რეიტინგებში. მეორე მხრივ პრობლემა არის სასამართლო რეფორმა, რომელზეც უკვე ღიად საუბრობს კერძო სექტორი, რომელიც აქამდე ასე ღიად ნამდვილად არ საუბრობდა ამ პრობლემებზე, ხო? თუმცა საერთაშორისო სავალუტო ფონდის, ესე ვთქვათ, ანგარიშებში სასამართლო სისტემაზე ან სასამართლო სისტემის რეფორმირებას თან დაკავშირებით, ან დაუშვათ იგივე დავების მოგვარებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მკვეთრი, ასე ვთქვათ, განცხადებები და ჩანაწერები მეპირადად არ მოხსენდება. თქვენ ზეგურობა როგორ არის სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი და ნებისმიერ საერთაშორისო ორგანიზაცია? ეს არ არის ეს ტიპის ორგანიზაციები, რომლებიც ურმოკვრით მიღებულ ინფორმაციას თავის კვლევაში ჩადებს. გამორიცხულია, მას უნდა კონდეს აუცილებლად გარკვეული კვლევა ჩატარებული და ამ კვლევაზე დაყრდნობით შესაბამისი ეს შესაბამისად ასახოს ეს თავის მოხსენებებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა რო ველოდეთ, რომ აი რატო არ იქნა ეს ასახული ახლა დღევანდელ რეპორტში მოხსენებაში, ეს არ იქნებოდა ობიექტური ჩემი აზრით. ბუნებრივია, თუ კი მნიშვნელოვნად შევხედეთ, ახლა ფაქტი არის, რომ ბიზნეს გარემო და სამეწარმეო გარემო და ბიზნეს ასოციაციები ამ საკითხებთან დაკავშირებით უფრო და უფრო მეტად ახსენებენ ამ პრობლემას. აქ არის ორი ტიპის პრობლემა. ერთი არის გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღება, რომელიც ძალიან გაუგებარი ხასიათის და შინაარსის არის და ესეთი ჩვენ ვიცით ბევრი. მეორე, ეს გახლავთ გადაწყვეტილებების არ მიიღება საერთოდ. ანუ შეფერხება, რა თქმა უნდა, რომ შეჭიანურდება, შეფერხებულია და შესაბამისად ამ საკითხთან დაკავშირებით ეს მოგვარებას მოითხოვს. ეხლა ინსტიტუციონალურად უნდა შევხედოთ ამ საკითხს, ხო? შეუძლებელია ჩვენ რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაზე, კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე დავიწყოთ ხოლოდ დავა. ჩვენ უნდა შევხედოთ სისტემურად ამ საკითხის მოგვარებას და სისტემურად რო ეს საკითხი მოგვარებას საჭიროებს, აქ დიდი საკამათო არაფერი არ არის. ამიტომ ეხლა როგორ მოვაგვაროთ ეს და ამავე დროს უნდა გაითვალისწინოთ ისიც, რომ ის რომ ჩვენ თუნდაც ეს მოვაგვაროთ, თავისთავად არ გამოიწვევს მყისიერად ინვესტორების მხრიდან ნდობის აღდგენას, იმიტომ რომ ამას დაჭირდება რამდენიმე წელი, შეიძლება ათეული წელი იმისთვის, რომ ნდობა აღდგეს სასამართლო სისტემის მიმართ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ისეთი მექანიზმების შემოტანაზე ამ სივრცეში, მათ შორის დაკავშირება საერთაშორისო საარბიტრაჟო ან სასამართლო სისტემებთან და რაღაცა ფორმით მათ ურთიერთთანამშრომლობას, რომ ნდობა მნიშვნელოვნად გაუსწროს, მხოლოდ არ იყოს მხოლოდ იმას დამოკიდებული, როდის დაიჯერებენ, რომ ჩვენ შევცვალეთ გარემო. ჯერ თუ რომ უნდა შევცვალოთ და მერე და
დაიჯეროთ, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გვინდა სტრაფი ზრდა, სტრაფად ინვესტიციების მობილიზება, სტრაფად მეტი აქტივობის და დინამიკის შემოტანა ეკონომიკაში, ეს საკითხი რაც შეიძლება სტრაფად უნდა მოგვარდეს. დიახ, თუმცა თქვენ პირდაპირ მაინც არ უპასუხეთ ჩემ შეკითხვას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. იცოდით რომ მოგიბრუნდებოდით ისე გაგიგრიმათ. ხო, გჭირდება თუ არა, არის თუ არა ეს ინსტიტუციონალური და მე მესმის რომ ჩვენ აღებული გვაქვს გარკვეული ვალდებულებები მათ შორის იგი ევროკავშირთან რომელიც გულისხმობს ასე ვთქვათ ჩვენი ეკონომიკური სისტემის გარკვეულ გადაწყობას მაგრამ ამ შემთხვევაშიც ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი დრო იმისთვის რომ ეს გავაკეთოთ რამდენად ახლა არის სწორი დრო რომ ვიჩქაროთ და ამაზე ვისაუბროთ და ამაზე გადავიტანოთ ყურადღება აბსოლუტურად პირველი საკითხი არაფერ კავშირში არ არის ევროკავშირი არაფერ კავშირში არც ერთ ამ საკითხთან დაკავშირებით რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ ევროკავშირი როგორც ესეთი არაფერ კავშირში არ არის რეგულაციების თემა ეს არის საქართველოს გადაწყვეტილება არა ეს არის საქართველოს გადაწყვეტილება საქართველოს მოსახლეობის და მთავრობის გადაწყვეტილება არანაირი კავშირი საგადასახადო თემატიკასთან არანაირი კავშირი მაგალითად საკონსტიტუციის 94-ე მუხლთან არანაირი კავშირი საპენსიო რეფორმასთან არაფერი ამასთან ევროკავშირის არანაირი საერთო როგორც ესეთი არ არის ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად მივიღოთ გადაწყვეტილებები მთავარია ეს გადაწყვეტილებები იყოს სწორი გადაწყვეტილებები და უპასუხოს მთავარ ამოცანას. ეს უნდა იყოს სწრაფი ეკონომიკური ზრდა, მაღალი, გრძელვადიანი მდგრადი ეკონომიკური ზრდა. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, მათ შორის ისეც როგორც არის საპენსიო რეფორმა, იმ მოდელით, რომელიც შემოთავაზებული იყო, ეს საპენსიო რეფორმა ცუდი ეფექტის გარდა სხვა ეფექტს არ მოგცემს. რა არის ეს ცუდი ეფექტები? პირველი ეფექტი ეს იქნება, რომ ის ვერ დაფარავს საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს. იქნება ძალიან მცირე ნაწილზე და ამ მცირე ნაწილზეც ის ვერ მოგცემს იმ შედეგს, რა შედეგსაც ზოგადად უპირდებით. ანუ ჩვენ როდესაც პირდებით, რომ ის მოგცემს ღირსეულ პენსიას, ღირსეულ პენსიას გააჩნია რას ვეძახით, მაგრამ ეს ღირსეული პენსია ვერ იქნება ის პენსია, რომლითაც მოსახლეობის მხოლოდ ის მცირე ნაწილი, რომელიც დაკმაყოფილდება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვერ დაფარავს ეს საპენსიო რეფორმა მოსახლეობის დიდ ნაწილს, დაფარავს მხოლოდ შეზღუდულ რაოდენობას, იმიტომ რომ შემოსავლები არ გვაქვს. ჩვენ ვიზე ეს რეფორმა ითვალისწინებს იმას, რომ 6%-იანი შენატანი გაკეთდეს ყოველთვიურად და 6%-იანი შენატანს, რომელიც დაგროვდება რაღაცა პერიოდის განმავლობაში, დაერიცხება რაღაც სარგებელი, რომელიც უკვე საპენსიო ასაკში დაურიგდება უკან მოსახლეობას. ეს ვერ იქნება იმდენად მაღალი, რომ დავარკოთ გირსეულს. ეს ერთი. მეორეც ძალიან რთული საკითხია ეს პენსიების თემა, შემიძლია ცალკე თუ გინდათ რაღაცა გავაკეთოთ. ამაზე აუცილებლად გავაკეთოთ. ცალკე მე დღეს უბრალოდ მეორე საკითხი რაც არის თემა ის არის, რომ ჩვენ პირდებით მოსახლეობას ისეთ რამეს, რომელიც ვერ შესრულდება და ეს გამოიწვევს კიდევ უფრო მეტად ნდობის დაკარგვას მოსახლეობასა და მთავრობის მიმართ, რაც არც ერთ შემთხვევაში არ არის კარგი, ეს ერთი საკითხი და მეორე საკითხი იქნება ის, რომ ეს გამოიწვევს ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო მეტად გაუარესებას, იმიტომ რომ ავტომატურად ჩვენ მივიყვანთ ბიზნეს ამ შემთხვევაში იურდიულ პირსა, დამქირავებელსა და დაქირავებულს შორის კონფლიქტამდე, იმიტომ რომ ბუნებრივია გამოიწვევს ეს სხვადასხვა ტიპის გაუგებრობას და ჯერ მისი ადმინისტრება იქნება ძალიან რთული, რაც არაფერში არ გჭირდება. ანუ თვისობრივად ეს ფაქტი, რომელიც შედეგს ვერ გამოიღებს, გამოიღებს ნეგატიურ ეფექტს, რომელსაც არანაირი აზრი არ აქვს. დეპოზიტების დაზღვევაზეც მითხარით, მოკლედ. დეპოზიტების დაზღვევის თემა მე არ ვიცი რა მდგომარეობაში ან ცოტას, მე მგონი მიიღო უკვე პარლამენტმა, როგორც მახსოვს, ეს გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მე ადრე მიმაჩნდა, რომ ეს არ არის კარგი გადაწყვეტილება, არაფერში არ გჭირდება ასევე ეს დეპოზიტების დაზღვევა, თავისი შინაარსით, იმიტომ რომ საბანკო ზედამხედველობას ახორციელებს ეროვნული ბანკი და ახორციელებს ამას კარგად. ის რომ დეპოზიტების დაზღვევის მექანიზმს შემოვიტანთ გარდა არსებული მდგომარეობის გართულებისა, ის ვერ მიიღებს ვერანაირად დადებით ეფექტს, ანუ გარდა იმისა, რომ ის გააძვირებს ფინანსურ რესურსებს, ეს ვერანაირად ვერ მიიღებს იმ შედეგს, რა შედეგს თუ რომელიმე მართლა დაგვიფაროს, რაიმე სახის პრობლემა მოხდა და რომელიმე ბანკს საფრთხე შეექმნა, ჩვენ აქ დეპოზიტების დაზღვევის მექანიზმით ამ საფრთხეს ვერ მოაგვარებთ, გამორიცხული. მესმის და ცოტა დრო გრჩება სამწუხაროდ თქვენთან საუბარი ყოველთვის საინტერესოა კონსტიტუციის 94-ე მუხლი, ეს იყო ძალიან დიდი დისკუსიის საგანი იმ პრეზენტაციაზე, რომელიც ფრანსუა პეშომ წარმოადგინა გუშინ კუთიერდ მარიოტში. თქვენი პოზიცია როგორია და ისევ ინვესტიციების თემას რომ დაუბრუნდეთ, უფრო მეტად იცავს თუ არა კონსტიტუციაში ჩანაწერის ეს მუხლი ინვესტორებს და უფრო მეტად აჩენს თუ არა ნდობას ქვეყნის მიმართ და იმ კურსის სტაბილურობის მიმართ, რაზეც საუბრობთ, რომ ხშირ შემთხვევაში აუცილებელია ინვესტორების. პირველი მოკლედ რომ უპასუხო და მარტივად თქვენ შეკითხვას,
რატქმა უნდა, ის ეს გადაწყვეტილება ინვესტორებისთვის არის მაჩვენებელი იმისა, რომ როგორც მინიმუმ საქართველოს გააჩნია რაღაცა ინსტრუმენტი, რაღაცა ბერკეტი, რომ მან ყისერ სწრაფად რაღაც მოუვიდა თავში და უცებ მთავრობამ ვერ შეცვალოს გადასახადების მოცულობა. რაც არის მნიშვნელოვანი გარანტი, რომ ისეთი ტიპის რისკი, როგორც დაკავშირებული არის გადასახადებთან, არ ექნება ამ რომელიმე კონკრეტული ბიზნესის ოპერაციის განხორციელებას. ეს ერთი. მეორე საკითხი, ახლა ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ეს გვახასიათებს, მე მოგეხსენებათ ძალიან ხშირად, რომ ყოველთვის ვიღაცას უნდა დავაბრალოთ. ან მსოფლიო ბანკს დავაბრალოთ, რა ისინი გთხოვენ, ან სავალუტო ფონდს, რა ისინი გთხოვენ, ან ევროგაერთიან, რა ისინი გთხოვენ. სინამდვილეში ეს ასე არ არის. არავინ არაფერს არ გთხოვს. ისინი მხარს უჭერენ. ბუნებრივია, სავალუტო ფონდი ითხოვს შემდეგს, რომ თქვენ თუ ვალდებულებებს აიღებთ შეასრულეთ ხარჯების სახით. ის უნდა იყოს დაბალანსებული შემოსავლების სახითაც. მაგრამ თუ ჩვენ მიძახით, რომ ვალდებულებებს ავიღებთ, ვიდებით, რომ იცით რა, აი ძალიან ბევრი ინვესტიციების გამო ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ და ამ დროს პენსიებს და ხარობა პასუხისმგებლობა და მეორე მხარეს შემოსავლებს არ ვაჩვენებთ. ბუნებრივი ეს იტყვის, რომ კი, მაგრამ რატო არა, იმიტომ რომ იცით, გვაქვს 20% შესაბამისად ვერ მოხდება ეს, მიხვდით? ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ეს მუხლი, რომელიც დევს კონსტიტუციაში, უზრუნველყოფს არა მხოლოდ ეკონომიკურ ზრდაზე ორიენტაციას, არამედ უზრუნველყოფს იმას, რომ მთავრობა იყოს უფრო დისციპლინირებული, მან უზრუნველყოს იმ მთავარი პირობების დაცვა და შესაბამისად ამ ჩარჩოებში და ამის მიხედვით იმოქმედებს. ძალიან დიდი მადლობა. ბოდიშ დავამატებ, მასტრიხტის ხელშეკრულება, რომელიც ევროგაერთიანებისთვის, იქ არის კაფიოდ ჩამოყალიბებული მათ შორის მაგალითად ფისკალური წესები, რომ 3% არ აღემატებს დეფიციტს. როგორ თუ ევროპას გააჩნია ეს წესები, საქართველოსთვის რატომ არის მიუღებელი, ხო? მესმის. აბსოლუტურად ლოგიკური კითხვა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აქვე ვიტოვებ პირობას, რომ საპენსიო რეფორმის თემას, როდესაც დავბრუნდება ანალიტიკა, თქვენ იქნებით ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა.